სახელითა, მანდისაითა და ზისაითა და სულისაცმენისაითა. ჩვენთან არს ღმერთი. უფალმან ძალი ერსათვისა მოსეს, უფალმან აგურთხოს ერითვისი მშვიდობით. აი ესეთი წარდგომა დაიკითხა მე დავითნემ 60 ქულოს წინ თქვენ ისით რომ იკითხება წარდგომა ფსალმუნის წიგნიდან და ესეთი წარდგომა წაიკითხა. მრავალი ჭირი და განსასწრელი გამოვულია ჩვენს ერს, მაგრამ როცა ჩვენს ერს ქვია უფლის ერი, უფალი ჩვენ გვაძლევს ძალას და ეს ჭეშმარიტად საქართველოს ისტორია ჭეშმარიტად არის ტკიცებულება იმისი, რომ თუკი ერი არის უფალთან, უფალმან ძალი ერსათვისა მოსეს და უფალმან აკურთხოს ერითვისი მშვიდობით. რაც შეეხება მშვიდობას, მშვიდობა არ ნიშნავს რაღაც ინერტულობას, რაღაც გაჩერებულობას. აი ილია ჭავჭავაძე თერგზე რო ამბობს, მიყვარხარო შენო, მოდიხარო, მოჩხრიალებო, მოგაქო, ყველაფერი, ხო? აი ეს არის მშვიდობა. და ჩვენს ქვეყანაში შეიძლება ითქვას, რომ მშვიდობა არის მართკვეთელობა არის, მართალი სარწმუნოება არის. ჩვენ მივდივართ იმ გზით, რომელი გზიდან ჩვენ დავიდოდეთ. აი ეს არის მშვიდობა, თორე ის რომ რაღაცეები ხდება, ომები და შეხლა შემოხლები და გამოჩდება უკეთური სახეები, გამოჩდება ბოროტება, გამოჩდება ხან ომია, ხან რაღაც არის. ნორმალურია ეს ყველაფერი. თავარი ერი იყოს უფალთან და თუ ერი არის უფალთან, ის არის უფლის ერი და უფალმან ძალი ერსა თვისა მოსე. ანუ თავის ერს უფალი მოსემს მშვიდობას. კარგი წანამზღვარია ესე რომ თქვა ჩვენი დღევანდელი სახარებისთვის. აქ ხუთი პური 5000-ის დაპურებას იხსენიებს დღევანდელ დღეს სახარება და ჩვენ უნდა კარგად უნდა გავიაზროთ ეს სახარება, იმიტომ რომ მრავალი მიმართულები ჩვენ ვდრტვინავთ ხოლმე ცხოვრებაში. მრავალი მიმართულებით, არა ერთი მიმართულებით მარტო, არამედ მრავალი მიმართულებით და ჩვენ გონია რომ უფალი ჩვენ მიგვატოვებს და არ მოგხედავს და არ შეგვეწევა და ხელს არ აღვიპყრობს და არ მოგხედავს და ძალს არ მოგცემს და შეწევნას არ მოგცემს. ძალიან ხშირია, კიდევ ერთხელ ვამბობ, არა მარტო რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში, არამედ მრავალ მხრივი არის. აი ადამიანი, აი ჩვენ უფრო კარგად მოგვეხსენება ეს ამბავი, იმიტომ რომ მოდიან ადამიანები, რა არის, აი იცი, რაღაც ქვეტექსტები გესმის, რაღაცები, მაგრამ შინაარსი რა არის, რომ უფალს ვერენდობა. გონია რომ უფალი არ მიხედავს, გონია რომ უფალი არ შეხედავს. წავიკითხოთ, გავიხსენოთ უფრო სწორად, უკვე წავიკითხეთ ჩვენ ეს სახარება, მაგრამ ეს დრო სწორედ იმისთვის არის, აი ეს ბოლო, როდესაც მოძღვარი გამოდის, რომ შეგვახსენოს წაკითხული სახარება და მცირედ აი ჩვენი სიგლახაკის პირობაზე სადღარი განმარტებლები, სადღარი მხადაგებლები, მაგრამ ჩვენი სიგლახაკის პირობაზე რასაც ღმერთი მადლი მოგცემს, აი შეიძლება ვამბობ ხოლმე, იქ მეზავი, ერთ-ერთი მეზავი განკურნა უფალმა და მაგრამ სანამ განკურნავდა შემიწყალე უფალო ეუბნებოდა და უფალი ეუბნება, არ არისო კარგიო, შვილებს პური წაართვაო და ძაღლებს დაუგდოო და ის ეუბნება რომ კიო უფალო, მაგრამ ძაღლებიო ხოჭამენო ნამცეცებსო, რომ გადმოვარდება მათი მაგი ტრაპეზიდანო. ანუ ესე უთხრა და აი ჩვენს ესე ვამბობთ, რომ აი როგორ ძაღლი თავისი ბატონის მაგიდიდან ნამცეცებს, აი ესე ვკრებთ, ჩვენ შევკრებთ და ღირცსა ვართ იმისა, რომ აი ეს დაბიჭევისაგან აი ეს ნამცეცები უფალმა დაგვიგოთ ჩვენ, იმიტომ რომ უფლის ტაბლიდან ნამცეცები ძალიან ბევრს ნიშნავს და ჩვენთვის ეს ნამცეცები იქნება წყარო წყლის, როგორც ეს ახარებაში წერია, რომელიც მდინარენი მუცლისა მისისაგან დიოდიან წყლისა ცხოველისანიო. აი ეს მადლის წყაროდ გვექცევა ჩვენ. ესე იგი, მათეს სახარების მე-14 თავი არის, 14 მუხლიდან იწყება. საოცარი რაღაც აი თავიდან რო პირველ მუხს რო კითხულო, აი ეს არის და გამოვიდა იესო და იხილა ერი მრავალი და შეეწყალეს იგინ და განკურნა სნეული.
მრავალ მსნეული მარტი. აი ეს არის მე-14 მუხლი. თითქოს ერთი შინაარსი ამოიწურა, ხო? უკვე ნათქვამია, ესე იგი გამოვიდა იესო, იხილა ერი მრავალი, შეეწყალა იგინი და განკურნა სნეული მარტი. აი დამთავრდა თხრობა, ხო? ეს ერთი ამბავი. მაგრამ როდესაც შემწუხრდაო, თქვენ ისით, რომ უამრავი, აი ქრისტეს მოსვლის ჟამს, ესე იგი ისტორიკოსი ამბობს, რომ არასდროს იმდენი დავრდომილი, იმდენი ესე რომ ვთქვათ, კელობელი, იმდენი ბრმა, იმდენი, აი არასდროს ამდენი არ ყოფილა, როცა უფლის მოსვლის დროს, მოსვლის ჟამს. ხო და ეს უამრავი ადამიანები მოდიან უფალი, როცა მოვიდა გაცხადა მისი სასწაულები, მოდიან ეს ადამიანები და აი აქ არ წერია, უყურე დაგვწერან გითხარითო, ქანანელი დედაკაცის შემთხვევაში მისი დიდი სიმდაბლე წარმოაჩინა. არის შემთხვევები, როდესაც სარწმუნოებას წარმოაჩენს განკურნებულის. არის შემთხვევები, როდესაც სხვა სათნოებას, მაგრამ ამ შემთხვევაში არაფერი არ წერია. რატომ განკურნა ეს ადამიანები? ერთი მიზეზი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იქვე არის ეს მიზეზი, რომ მოციქულები ეუბნებია, უდაბნოში ვართო ჩვენო და ჟამი გარდასრულა არს, ანუ უდაბნოში არიან გასულები, დიდი ხანია. წამოსულები ისე რომ არც საჭმელი წამოუღიათ, მიაქციეთ ამას ყურადღება. ქრისტესთან არიან მოსულები. წამოსულები არიან უდაბნოში, სადაც არც საჭმელი, არც ასმელი, არც წყალი, არაფერი არ არის, არაფერი არ წამოუღიათ. აი ამას მიაქციეთ ყურადღება. ერთი კიდევ რაც ჩვენ სახარება, რასაც გვეუბნება, რომ უფალი ჩვენი არის სიყვარულის ღმერთი. ელოდება იმას ჩვენ გულის ხმიერებას. შენ გვერდით ადამიანი რო არის, რო უჭირს იმას რაღაცა, ხომ? დიდ საქმეს გააკეთებ თუ მიხვალ და უფალს თუ ეტყვი, რომ მოხედე ამათ. რატო უფალი იმას არ ხედავს? რა თქმა უნდა ხედავს. მაგრამ სიყვარულს იწირავს უფალი პირველ ყოვლისა. ანუ იმით რომ რა, ეხა უფალმა იცის რომ უდაბნოა, იცის რომ ბევრი დრო გავიდა, იცის რომ ეს ხალხი მშიერია. არის ის უფალმა, რა თქმა უნდა იცის. მაგრამ აი მოციქულების სიყვარული და მზრუნველობა წარმოჩინდა, რომ ისინი ეუბნებიან, რომ განუტევეო ერი ესე, რომ წავიდენო, დაბებშიო, ჩავიდენო და თავისთვის საზრდელი იყიდო. ეხა იწყება ის, რაც უნდა მოხდეს, რა სასწაულიც და რაც უნდა, ესე იგი უფალმა თავისი ძალი წარმოაჩინოს, უფალმა ძალი ერსა თვისა მოსეს. ეს უფლის ერია, ვინც არის აქ მოსული უდაბნოში, მიხვდი? წამოსულები არიან, კიდე ერთხელ გეუბნებით, ყველანაირი მატერიალური ნუგეშის გარეშე. მაგრამ ქრისტესთან არიან მოსულები. მიაქციეთ ყურადღება იმასაც, რომ ხალხი კი არ მოვიდა და კი არ ეუბნება, გაგვიშვი ახლა ჩვენ, იმიტომ რომ უდაბნოში ვარ და საჭმე, ისინი ამაზე არ ფიქრობენ. აი რო გითხარით, რომ იქ სიმდაბლე წარმოჩინდა, იქ სარწმუნოება, აქ არაფერი არ ჩანს, მაგრამ როგორ არ ჩანს? ისინი აბსოლუტურად იციან, რომ ისეთ ძალასთან არიან მოსული, რომ არ ეშინიათ. თან ესენი უამრავი ბოლოში წერია, რომ იყვნენო 5000-ნიო თვინიერ ყრმებისა და დედების, ანუ ოჯახებით არიან წამოსული. 5000 მარტო მამაკაცია და მათი ოჯახები, ცოლები, შვილები. და მაცხოვარ ეუბნება, რომ არ ჭირდებათო მაგან წასვლაო, თქვენ ეცით მაგათ ჭამანი. სათან უფალი ორი მიმართულებით იღწვის, ესე რომ ვთქვათ, ერთი რომ ამ სასწაულმა უნდა განამტკიცოს ეს ადამიანები და მეორე რაც თავარია, მოციქულები უნდა გამტკიცდნენ. იმიტომ რომ მერე ბოლოს, როდესაც 5 პურით 5000 დააბურა, 12 გოდორი ნარჩენები შეკრიბეს. რატომ ამდამა ის 12? საკუთარ ზურგზე იწნიეს ამ სასწაულის ესე იგი რეალობა, გესმით? გოდორი ზურგზე ქონდათ მოკიდებული. ანუ ეს სასწაული თვითონ მოციქულებმა ყველაზე კარგად ნახეს. კაცო 5 პური ქონდათ. 5 პურით 5000 კაცი დააბურდა და თვითონ გოდორი მერე ზურგზე მოიკიდეს დარჩენებიდან. გესმით? და ისინი ეუბნებიან, ახლა იმათ ეგონათ, რომ ეს ჩვეულებრივად იყო ეს ორგანიზება, მათ
ყულაბა იყო, ყულაბა იუდას ჰქონდა გვადრუცი, ესე რომ თქვა, აი ყულაბა იუდასთან იყო. შემოწირულობას ისინი იღებდნენ და ამ შემოწირულობას მერე რა თქმა უნდა ეხმარებოდნენ გლახაკებს ახალ უფალს და მოციქულებს, არც ახლი ჰქონდა და არც არაფერი არ ჭირდებოდა, არ უნდათ მატერიალური ამით ესე რომ თქვა ეხმარებოდნენ ადამიანს. ისინი ესე რომ თქვა მათი გონებით ფიქრობენ, ა ჩვენ დავაპუროთ, კაი მოზღვარი გვეუბნება რომ ჩვენ დავაპუროთ, მაგრამ ხუთი პური რო გვაქვს, მეტი არ გვაქვს? ანუ ისინი დათვალეს იმათ, ვიხდი? არ უნდა დავთვალოთ საყვარელო. ჩვენ არ უნდა დავთვალოთ. ჩვენ თავარია რომ ქრისტე იყოს ჩვენთან. აი ეხა გეტყვი დღეს, აი 10 წელი ახავარ ამ სოფელში ვარ და თქვენ ისით რომ ღუდელი შემოსავალი რა არის, ხო? გახსნის ყუთს და იქედან რასაც აიღებს და რაღაც გარკვეულწილად შემოწირულობა, ხო? 10 წელი ახავარ და მე არ დამითვლი არაზროს ფული და შემოსავალ. ეხა გეუბნებით. მე არაზუს არ გამჭირვებია. აი ეს ხო ცოცხალი ფაქტია, ცოცხალი რეალობა არის. და ისინი თვლიან, რომ აი ხუთი პურით როგორ შეიძლება 5000-ის დაპურება. და მაცხოვარი ეუბნება მას, რომ მოიტანეთო ეს პურიო და ერთს ეუბნება, რომ აი ისე დადგენ, ესე რომ პატარა ორგანიზების საკითხია, რომ ყველას დაურიგონ. ხუთი პური და ორი თევზი. და სიტყვები: აღიხილა ზეცად და აკურთხა და განტეხა და მისცა პურიგი მოწაფეთა თვისთან. ეხლა ჩვენ რო ვთქვათ, უფალს ლოცვას არ ჭირდება. მას შეუძლია. კაცო არ არსებობიდან არსებობაში მოიყვანა ყველაფერი და მას თავად ეს ყველაფერი შეუძლია, მაგრამ ლოცვას გვასწავლის. ჩვენ გვასწავლის ლოცვას, რომ ყველა სიკეთე ლოცვით არის. და ჭამეს ყოველთა და განძღეს. ახო, ხო იცით, რომ არც ერთ სიტყვა არ წერია სახარებაში. კი არ წერია, რომ შეჭამეს და ადამიანებმა სული ჩაიპურეს, განძღენო, განძღენო, გესმით? ზღომამდე ჭამეს. დაღიეს ნეშტი ნამუსრევი 12 გოდონი. მერე ხო შეკრიბეს ეს ნარჩენები, რაც იყო. ხუთი პური და ორი თევზისგან. 12 გოდორი გაავსეს, რომელიც როგორც გითხარით, 12-მა მოციქულმა თავის ზურგზე იწვნია ამ სასწაულის ძალა და სიმძიმე. მერე სახარება გვამცნობს ამას, რომ და ხოლო რომელთა ჭამესო, მამანი ხოლო იყვნეს 5000 ტვინიერ ყმებისა და დედების, ამაზე გითხარით, ხო? და ხედავ ჩვენ, რომ ესე იგი თუკი უფალი იქნება ჩვენთან, ხო? აი რა გინდათ, აი წარმოიდგინეთ, უბრალოდ უდაბნოში ხართ, ცოლშვილი, ბავშვი, შვილი, ბავშვები ხელში გიჭირავთ, არ გაქვთ არაფერი. ხო? რა უნდა რა რა ეხლა კიდე ერთხელ ვამბობ, ეკლესია უმოქმედობას არაზრო არ ხადაგებს. მაგრამ თუკი შენ ქრისტესთან ხარ მოსული, იმისთვის რომ შენ უპირატესი მიიღო და უპირატესი ტაბლა და უპირატესი არის ქრისტეს მოძღვრება, ხო? როგორც აქ მოსული ადამიანები დააპურა უფალმა, შენს დაგაპურებს, შენს გამოგკვებავს, შენს ოჯახსაც. მაგრამ პირველ რიგში ჩვენ სულიერი უნდა გვსუროდეს, უნდა სურვილი უნდა გქონდეს სულიერ. სასუფეველი ეძიეთო და ის, რაზე ჩვენ გადაგებული ვართ ამ ცხოვრებაში, რაი შეიმოსოთ, რაი ჭამოთ, რაი სვათ, სასუფეველი ეძიეთო და მისი სიმართლეო და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენო, ესე გვასწავლის ახარება. და ჩვენ მე ხშირად ვამბობ ხოლმე, ჩვენ ცხოვრობთ, აი არ გეწყინოთ ახლა, ჩვენ ცხოვრობთ უკუღმართულად. უკუღმართი ცხოვრება რას ნიშნავს? ესე გადაგებული ვარ ჩვენ, რომ აი იქით წავიდეთ, ეს მოვი, ეს შევინახოთ, ეს დავაგროვოთ, ეს წავა და კვირა დღეს. აუ, აღარ დამჩადრო ახლა ძირვაზე წასვლა. ეს ამას ქვია უკუღმართული ცხოვრება. ხო შეურაცხყოფელია. ვიღაცა რო გითხრა, შენ რა უკუღმართი კაცი ხარო? ხო გწყინს ხოლმე, არა? არა და რეალურად რო დაუფიქრეთ, ეს არის უკუღმართობა, მეტი კი არაფერი. და შემდეგი კიდე ბოლოს რასაც გვასწავლის უფალი, რომ
გაუშვა უფალმა მოციქულები, დავითარცა განუტევა ერიგი, აღვიდა მთასა ლოცვათვისაგან. დამხელა სასწაული მოახდინა და ამის მერე რა შვება უფალი? კი არეძებს იმას, რომ ეხა ეს ხალხი იყო სწორედ, რომელსაც გამეფება უნდა და შემდეგ მისი, როდესაც იერუსალიმში შედის, აი ბზობის დღეს სასწაულზე, ხო და ამ ქვეყნიური დიდება კი არ უნდა მას, ისევ ლოცვისთვის განმარტოვდა და თუ კი რაიმე სიკეთეს აღვასრულებ ჩვენ, საოცრებლად უნდა ვიცოდეთ, რომ სანამ სიკეთეს გააკეთებ, აუცილებლად ლოცვით უნდა იყოს. იმიტომ რომ ყოველი ნიჭი სრული ზეგარდამოარჩ თავმავალი მამისაგან მიერ ნათლისა და როცა სიკეთეს გააკეთებ, მერე უფრო დიდი ბრძოლაა, იცით? იმიტომ რომ თქვენ ისით, რომ ყველაზე დიდი დაცემა ეს არის ამ პარტავნებაში, დაცემა და სიკეთეს რო გააკეთებ, სწორედ ეს იბრძვის. ამიტომ როცა სიკეთეს გააკეთე, უნდა გამოვხიდე, უნდა უთხრა, რომ უფალო, ეს სიკეთე შენია, შენ მომეცი, მე გლახაკი ვარ, ადლობელი ვარ შენი. აი ესე უნდა ილოცო, რომ დაიცვა თავი იმ ვერაგის სულისგან, რომელმაც ჯერ კიდე ანგელოზი დასცა ზეცაში და მერე კიდე ადამის ამოთხეში დასცა და როგორც ამბობს სოლომონ ბრძენი, ყველა დაცემას წინ უძღვის ამპარტავნება, ამპარტავნებისგან გვიხსნას ჩვენ უფალმა და ღირს დასაფიქრებლად, მე მგონი საყვარელო ხომ? ესე იგი, რა მოხდა? ესე იგი, უდაბნოში ამდენი ხნის წასული ადამიანები არ ჭამაზე ფიქრობენ, არც სასმელზე, არ იყვნენ ესენი გიჟები, კაცო? ნორმალური ხალხია, რო ყოფილიყვნენ, აქ ეწერებოდა. უბრალოდ სნეულები ყავდათ წამოყვანილი და ეს სნეულები, ის პირველი მუხლი, იმიტომ გავამახვილე თქვენი ყურადღება, რომ ისინი განკურნა უფალმა, მაგრამ კი არ გაქცეულან. იხდით? აი ამას, ესე იგი, ხო წერია მე-14 მუხში, რომ შეეწყალნეს იგინი და განკურნა სნეული მათი. მაგრამ არ წერია, რომ წავიდნენ ამის მერე, არ მიდიან. რატო არ მიდიან? პეტრე მოციქული გვაძლევს ამის პასუხს. თქვენო ხო არ გინდათო წასვლაო მაცხოვარი ეუბნება და სად წავიდეთ უფალო? სიტყვანი ცხოვრებისანი შენ გაქო და სად წავიდეთო? მიხვდით? და ამ განკურნებულებმა მარტო ის სიკეთე კი არ დაინახეს, რომ განიკურნენ. მათ დაინახეს, რომ მათ წინაშე ყოვლადძლიერი ღმერთი არის და იმ უფრო მეტად ის უხაროდათ ის მოძღვრება, რომელსაც უფალი მათ მოძღვრავდა. ამიტომაც იმათმა სულიერი იზრუნეს, ესე იგი, რომ ქრისტეს მოძღვრება მოესმინათ და ქრისტემ კიდე მათ მატერიალურიც მისცა. ასე რომ ჩვენ ვიცხოვროთ კურთხევით, ვისაც რა პოტენციალი გვაქვს ამ ცხოვრებაში, შევეცადოთ, ვისაც რა ნიჭს მოგვცემს ღმერთი, ხო? ის ნიჭი მივიღოთ როგორც ტალანტი მოცემული, რომელიც აუცილებლად უნდა გავამრავლოთ. ტალანტების იგავი ხო გახსოვთ? მერე მოიკითხა უფალმა და ვინც არ გაამრავლა, ის დაისაჯა. ამიტომ ჩვენ ურაფრის ნუ გვეშინია, როცა რაღაცა არის ცხოვრებაში და ეხა ბრძოლა მეც კი მაქვს, კაცო, როცა რაღაცა არის და რაღაცა უიმედობა მოგიცავს, რაღაცა პირჯვარი გადაიწერე და თქვი: უფალი ნათელ ჩემდა და მაცხოვარ ჩემდა, ვისამე შინოდეს ქრისტესთან იყავ. დაიზებირეთ ეს სიტყვები: უფალმა ძალი ერსა თვისა მოსეს, უფალმა ნაკურთხოს ერი თვისი მშვიდობით. ამინ.